27 კომპანია RMG-ის ბონისის მუნიციპალიტეტის საფეხბურთო კლუბ სიონის ფეხბურთელებს საჩუქარი გაუკეთა და 30 ერთეული ფეხბურთის ბურთი გადასცა. მაღალხარისხიანი Nike-ის ბურთები გერმანიიდან იქნა გამოწერილი. ასეთი ბურთები თამაშობენ თითქმის ყველა წამყვანი საფეხბურთო კლუბის გუნდები. აღნიშნა კლუბ სიონის გენერალურმა დირექტორმა ლადო ბურთულმა და კომპანიას მადლობა გადაუხადა. RMG სამომავლოდაც აპირებს სიონის დახმარებას და ახალი სეზონისათვის ფეხბურთელებს სრულ ეკიპირებას პირდება. Საქართველოში ყველაფერი არის უმნიშვნელოვანესი, თუნდაც იგივე ბურთი, ბუცი, ფორმა, მოხარული ვარო ჩვენი თანამშრომლობა შედგა და კვლავაც გაგრძელდება. Ამ ბურთებით თამაშობენ ესპანეთის ლა ლიგას და ინგლისის პრემიერ ლიგას და ისეთი გუნდები როგორც არის ბარსელონა, რეალ მადრიდი, მანჩესტერი კარგად თუ დააკვირდებით, ყველა თითქმის ამ ბურთებით სარგებლობს. Ეს არის ორიგინალი ბურთები და დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ ამ კომპანიას გადაუხადო RMG-ს, რომ ესეთი კარგი საჩუქარი გაუკეთა. ბონისის სიონის კომპანია RMG-მ გადმოსადგეს საჩუქრად 30 მაღალი ხარისხის Nike-ის ბურთი ჩვენი ხელმძღვანელობის კომპანიის მხარდაჭერით აქტიურად გავაგრძელებთ კულტურის და სპორტის თავიდან ბოლომდე მხარდაჭერას. Უსურვებ კიდევ ერთხელ წარმატებას და წინსვლას ამ გუნდს.